გამარჯობა, მე ვარ ნინო, თავისუფალი უნივერსიტეტის ვაცის სტუდენტი და ვიტრასთან მუშაობამ ძალიან დიდი გამოცდილება მომცა. საინტერესო იყო ამ პროექტზე მუშაობა, რადგან კონკრეტული მოცემულობის პროდუქციისგან უნდა შეგვექმნა სტენდი, რომელშიც სრული კრეატიული თავისუფლება გვქონდა. და გარდა იმისა, რომ ინტერიერის დიზაინზე ვიმუშავეთ, ასევე მოგვიწია ბრენდინგზე ფიქრი, რომ გაგვეცნო ვიტრას ბრენდი, შეგვესწავლა და შემდეგ გვეცადა მოგვერგო მასზე დიზაინიც. ჩემი ნამუშევრის კონცეფცია წამოვიდა ვიტრას ფილების კოლექციიდან Color ორიდან. ვიზუალური ინსპირაცია ჩემი ბავშვობის საცხოვრებელი სახლიდან წამოვიდა, სადაც პასტელური ფილებით ყვავილების პატერნები იკითხებოდა. გამარჯობა, მე ვარ მარიამი, თავისუფალი უნივერსიტეტის ვაცის სტუდენტი. ჩემთვის ვიტრასთან მუშაობა იყო ძალიან საინტერესო, რადგან პირველად ვიმუშავეთ ბრენდთან იმ პროექტზე, რომელიც რეალობაში განხორციელდებოდა. ჩემი სტენდებისთვის ინსპირაცია მომცა ქართველი ცნობილი ხელოვანების ნამუშევრებმა. მინდოდა რომ ისინი რეალობაში გამეხორციელებინა და ინტერიერში შემეტანა. საბოლოოდ ავირჩიე მე-20 საუკუნის ავანგარდისტები და თითოეული სტენდი განსხვავებული არტისტის შემოქმედების ინსპირაციით გავაკეთე. მუშაობის პროცესის ყველაზე დიდი გამოწვევა ის იყო ალბათ, რომ მხოლოდ ვიტრას პროდუქციის გამოყენება შეგვეძლო, თუმცა მისი მრავალფეროვებიდან გამომდინარე, ამან დიდად პრობლემა არ შემიქმნა. საბოლოო ჯამში ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო პროექტზე მუშაობა, რადგან საშუალება მომეცა, რომ იდეის დონეზე ყველანაირი შეზღუდვის გარეშე შემექმნა საინტერესო დიზაინი. გამარჯობა, მე ვარ თაკო, თავისუფალი უნივერსიტეტის ვაცის სტუდენტი. ჩემთვის ვიტრასთან თანამშრომლობა იყო პირველი პრაქტიკული გამოცდილება. კოლექცია გვთავაზობს კერამიკული ფილების, ფერებისა და ზომების ფართო სპექტრს, რამაც ვფიქრობ თითოეული სტუდენტი სხვადასხვა საინტერესო გზით წაიყვანა. ჩემ შემთხვევაში სამუშაო პროცესი დაიწყო კვლევით. ვეძებდი კონკრეტულ თემატიკას, რომელიც კონცეპტუალურ მიმართულებას შემიქმნიდა. ამიტომ ვიფიქრე, რომ ხშირად ინტერიერის დიზაინის მიმართულება გამომდინარეობს ფასადიდან. ამრიგად თბილისის ფასადები გამოვიკვლიე და სამი ძირითადი მიმართულება შემოვიმუშავე. ეს იყო ძველი თბილისის, საბჭოური და თანამედროვე არქიტექტურა. ჩვენი მთავარი მიზანი ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტის გამორჩეულ ფაკულტეტთან დამეგობრება იყო. გვინდოდა გავცნობოდით ინტერიერის დიზაინის სფეროში თეორიულ სიახლეებს და თავის მხრივ სტუდენტებსაც შესძლებოდათ მიღებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება. პროექტის ფარგლებში სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ გამოეყენებინათ ვიტრას სრული პროდუქცია და მათი ინსპირაციით შეექმნათ უნიკალური შოურუმები. მადლობა ვაცის სკოლას თანამშრომლობისთვის და მის სტუდენტებს უნიკალური და ინოვაციური დიზაინების შექმნისთვის.